რეგიონი ჰიტ ბათუმის თანამედროვე მუსიკის დღეები ბრიტანული ალტერნატიული როკ ბენდის დოპლაუდერის კონცერტი დასრულდა ბათუმის კორტებზე შეკრებებმა მელობანებმა ჯერ რომარ ცხილაძეს და ბენდის 995-ს მოუსმინეს მათთან ერთად სცენა დაიკავა ახალგაზრდა დრამერმა გიორგი მიქაძემ შემდეგი საღამო ცნობილი ბრიტანული ბენდის დოპლაუდერის კონცერტით გაგრძელდა მხედან კი სტარც ქუჩის თეატრის დღეები აიღებს ფესტივალი 6 ივლისს დაიწყო და 15 სექტემბრამდე გაგრძელდება პროექტი 11 კვირისგან შედგება და თითოეული კვირა სხვადასხვა მიმართულებას მოიცავს. ძალიან კარგია მომწონს რომ ქალაქში ესეთი აქტიური ღონისძიებები ტარდება, სხვადასხვა ჟანრის და სტილის მუსიკის ფესტივალები და იმედია უფრო გააქტიურდებიან. მომწონს გამხნევებით და ჩვენც გაყოფილი ვართ ერთობით. ჩვენ მუსიკას არ გააჩნია არ დრო არც ასაკი. მიტომედეს არ გააჩნია რელიგია, ეს არის ყველასთვის აბსოლუტურად და აი თვითონ ცხადია ის რომ სულად ახალი ბენდია და ამ ადამიანებმა როგორ ასე ხმაურით რომ მიიღეს. დიდი მადლობა თქვენ გამონახეთ რომ დიდი მადლობა უფალს რომ მან მოხსა იძალა და დღეს ჩვენ აკეთეთ ზეიმოთ ამ საუსად დღეს. დიდი მადლობა ყველაფერს. ცეკვა მთვარის შუქის ქვეშე სიმღერა ყველა მიცის. ეს ერთ-ერთი საუკეთესო შესრულება იყო, რომელიც ხალხმა ჩვენთან ერთად იმღერა. ძალიან თბილი დახვედრა მოგვიწყვეს, მსმენელიც კარგი იყო, სამწუხაროდ დილით ადრე მივფრინავთ. ძალიან დიდი მადლობა.